გურჯაანის ბავშვთა საკალათბურთო აკადემიის აღზრდილი გიგი ფიროშვილი, რომელიც ამჟამად იტალიის მოზარდთა ერთ-ერთ გუნდში ასპარეზობს, კვლავაც სპეციალისტთა გაოცებას იწვევს. დელტა საკალათბურთო აკადემიის პრეზიდენტის ზვიად ანთაძის ინფორმაციით, გიგიმ ბოლო მატჩის 25 წუთიან ინტერვალში 27 ქულას მოუყარა თავი, რაც ნიჭიერი სპორტსმენისთვის ახალი სარეკორდო მაჩვენებელია. სტატისტიკურად ის ყოველ მატჩში საშუალოდ 17.5 ქულას აგროვებს. გიგი არის ბჭყალებში პროექტი, პირველი პროექტი გურჯაანის აკადემიისთვის, რომელიც სრული დაფინანსებით, 6 წლიანი სრული დაფინანსებით წავიდა იტალიაში და ეს არის უკვე მეორე წელი, მეორე სეზონი არის მისთვის იტალიაში. უკვე დაიწყო მას ჩემპიონატები, რეგულარული თამაშები და ძალიან, ანუ საკმაოდ კარგი სტატისტიკით გამოირჩევა, 17.5 ქულა აქვს საშუალოდ. და ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ბოლო თამაში 25 წუთში გააკეთა 27 ქულა და ასევე ეფექტურობაც ჰქონდა 34. რაც არის ძალიან მისასალმებელი, ამით ჩანს ის, რომ მისი განვითარება სწორ გზაზე არის და მინდა რომ მას წარმატებები უსურვო დანარჩენ თამაშებში და გვინდა რომ ჩვენი აკადემიაც და რეგიონიც ასახელოს.